ინვალიდ ქალთა და ინვალიდ ბავშვთა დედათა ასოციაცია დეაში დღეს საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა სამეგრელო ზემო სვანეთის მხარეში მცხოვრებ ლიდერ ქალბატონებთან, რომლებმაც შეხვედრის ორგანიზატორებს ორგანიზაციის მოლოდინები გააცნეს. ორგანიზაცია დეამ ზუგდიდში გარკვეული ტრენინგები ჩაუტარა, საკმაოდ ძლიერი ქალები ბრძანდებიან. ოქსფამის მხარდაჭერით ხდება ეს პროექტი და ჩვენი მიზანი არის, ძირითადი მიზანი შეხვედრის არის უფრო მეტად გავაძლიეროთ ეს ქალები. ამიტომ ჩვენ ვგეგმავთ ხვალ ვიზიტს პარლამენტში გენდერულ თანასწორობის საბჭოსთან, სადაც ქალები შემუშავებელ დღეს აქ შემუშავებულ პრობლემებს წარადგენენ პარლამენტში. შეხვედრას საზოგადოებაში აქტიური ქალბატონები ესწრებოდნენ. მათი თქმით, აუცილებელია ქალების გააქტიურება და პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვა. გარდა ამისა, დამსწრეებმა აღნიშნეს, რომ კარგი იქნებოდა, თუ კი ქალები მეტად ინფორმირებულები იქნებიან თავიანთ უფლებებზე და ეცოდინებათ ამ უფლებების გაზიარების პრინციპები. დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი შეხვედრები და მსგავსი ტრენინგები ყველა ქალს, ვინც მონაწილეობს ამ შეხვედრებზე, დაეხმარება იმისთვის, რომ აქტიურად ჩაერთოს საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ზოგადად ქალები გააქტიურდნენ და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ქალები, რომლებიც ჩართული ვართ ამ ორგანიზაციებში, გავხდებით სხვისთვის მოდელი, რომ ზოგადად ქალი იყოს აქტიური ჩვენ სახელმწიფოში. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაკრძალდა. ქალთა საინფორმაციო ცენტრი მსგავსი სახის შეხვედრებს მომავალშიც გეგმავს.